მოკლედ, მეგობრებო, 5 წუთი აკლია ჩემ დაბადების დღეს. ხო და ნახეთ რით ვარ დაკავებული. სანთლებს ვხსნი, რომ ჩემმა ოჯახის წევრებმა მომილოცონ 12 საათზე. მე თვითონ ვზრუნავ სანთლებზე. აი ესეთი ლამაზი ой, ტორტის ნაჭერი მაქვს და უნდა ჩავაქრო. რამდენი გავუკეთო? ერთი თუ? ერთი. არა. ერთი ესე ერთი ლამაზი იქნება? კი. ისე ხო? კი. მყავს ერთი. ორიგინალურია. აუ რა მომოძია ესე? ფოტო კარგი გამოვა, ამით უნდა გადაგიღო. ფოტო? რაღაც არ ვარ ახლა. მაინც. ხა 12 საათზე ვინ არის ლამაზად, მაგრამ რატო არა? მოდი აბა ამით თუ ჯერ არა რომ მოგეჩინია, უკვე 16 წელი ჩაარჭე მაგას. რა? არა, მეჩინია. შეახსენა. მეჩინია, მოდი ეს არა არ იქნება ხო ლამაზი? არა, ეს ძალიან ლამაზია. ერთი არა. კაი. რომელი საათია ახლა ჩემი და დაგასწრებთ ყველას და დამირეკავს მომილოცავს. თქვენ თუ არ მომილოცავთ. ბიჭი ძე მეპარება. ხო და ესე მეგობრებო, მოკლედ ეხლა არის ჩემი დაბადების დღე. ჯერ არ არის. ეხლა არის 14 აპრილი. 12 აკლია, მანახე? 12 აკლია 2 თუ 3. ხო, 12 აკლია 3 წუთი, ანუ თქვენც მომილოცავთ მეგობრებო. აი ეს ნორმალურია. 15 აპრილს. ნორმალურია ეს სიმღერა. ოღონდ ამ ვლოგს ვდებ, რა თქმა უნდა, 23-ში. ხო, ალბათ ეგ 23 ან 25 აპრილს, მაგრამ იცოდეთ რომ აქ 15 აპრილია. ჩვენთან. რა ნუ გეჩინია. ნაშა, ანთე. ისე რა უნდა ჩავაქრე? ჯერ ადრეა? ჩავაქრე და კაი, მაშინ. ჩართე, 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 მოდი, მოვიდა. ანთე, ანთე, 12 საათი, ჩართე, ჩართე. ჩართე, არა, უკვე ჩართე, უკვე ჩართე. აა, ხედავ, ვერ მომეუბნები არ ესმის რა, კაიო. მე კოდი ვიცი. ეს სიმღერა იყოს თუ გადავეცე? დედა მაინც სხვა არის. ეტა მამი პაპა. არ განახებთ თქვენ. მამა მამი პაპა. დედა აბა წამები არ მე უნდა მეჭიროს დამეჭირე. ვთქვი პაპა, მი პაპა, სხვადასხვა იარაღი. სად ჩანდეს? მაბა, ცოტა ჩქარი სიმღერა ჩართე რა, რა არის ეგ? წაგე? აა, უჩქარა, უჩქარა, კაია. აბა წამები ადრეა. არის 12? წამები არ არის ჯერ. ა, ჩავიფიქრო? ჯერ არ არის. ჯერ ზუსტად 12 მოდი ახლა ჩავიფიქრებ. ხვალ ისე აბა. და მერე ხვალაც ჩავაქრებ და ხვალაც ჩავიფიქრებ, მაგრამ ეხლა უკვე წამი ერთი რა თქმა უნდა, ერთი, ორი რა, სადაც უყურებ? სამი კი ოთხი ცეცხლა. ხუთი ექვსი აი ცადე. აი ეს დამთავრდა სად თავიდან დაიწყება. აი ეს სხვა რჩება სხვა რჩება. ეხლა ჩვენ ვიმღეროთ Happy birthday to you. Happy birthday to you. გილოცავ, გილოცავ. მადლობა, მოიცა ჩავაქრო. არა, ჯერ კარგად მოიფიქრე და მერე ჩააქრე. ჩააქრე. კარგად, ამ დროს არ უნდა გაჩქარდე, ხო იცი, დაწყნარდი, მერე სულ იბნება ხოლმე ამ დროს ადამიანი. მე ყოველ ჩემ დაბადების მოკლედ ბედნიერები ვიყოთ, ჯანმრთელები, ყველაფერი კარგად გქონდეს და რა ვიცი, აბა. თორე არა. ყველაფერი კარგად. ჩაიფიქრო. მომავალ კი უნდა იგივე შეიძლება ხო, რა თქმა უნდა, თორე აჰა, შეუბრალოდ და ყველაფერი არ გიხდება და ჩაიფიქრე. გილოცავ გოგრი. გილოცავ. მადლობა. მადლობა. გოგრი მრავალს დაესწარი ჯანმრთელად და ბედნიერად და გახარებული და აყვავებული იყავი სულ, აგე? აი, სულზე მოგიწვეს. წამი წამი. ვიღაცა უკვე რეკავს. ეს ვინც ჩაიფიქრე იმან უნდა შეჭამოს? 0-0-0-ზე დარეკა. შეგიძლია შეჭამო. ზუსტად 0-0-ზე დარეკა, ესე მიდი უპასუხეთ, სად არის? დაბადების 36-ის გავხდი. მერე რა? მე არაფერი. არც ისე ცუდი ყოფილა. დამეცი. რა 36 ძალიან ახალგაზრდა არის. რა თქმა უნდა 26 არ არის. რა? ისევ. ლა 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 ლა. დამეწიე, დამეწიე. ლა ლა ლა. უკვე შეგიძლიათ ნარავნი ვილაპარაკოთ. ლა ნარავნი. მე და შენ ეხლა უკვე რავლი ვარ. რამოდენიმე თვე. მე და ლაშა ტოლები გავხდით ეხლა. ლაშა ნოემბერში გახდა ესე იგი ხვალ რესტორანში. ხო, ხვალ მივდივართ რესტორანში. ჩემი ქმარი მიხდის იუბილეს გოგოებთან ერთად. კიდე მამამ შეჭრა. ხო და რა ვიცი, ვნახოთ აბა ხვალ როგორ გავერთობით მეგობრებო. მე და ჩემი დები, დიშვილები და ჩემი დაქალი. აბა ეხლა დაველოდოთ კიდე ზარებს. აიმე. აი ესეთი დღე არის. დღეს, ჩემი დაბადების დღეს, პირველად არის მე მგონი ესეთი საშინელი ამინდი. ძალიან წვიმს, მთები არ ჩანს. მისლში არის გახვეული მთები. აი ესე წვიმს. და ძალიან ცივა. ყველას მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. ჩემთან ისევ დღეს ასწაულია. ამჯერად უკვე ჩემი დაბადების დღე არის. მოკლედ მთელი აპრილი მილოცავთ და მილოცავთ რაღაცეებს და ამიტომაც ძალიან მიყვარს ეს თვე. დღეს ვგეგმავ ძალიან მხიარულად დროის გატარებას. არ მქონდა აქამდე დაგეგმილი. ძალიან ისე სპონტანურად გადავწყვიტეთ გუშინ მე და ლაშამ და მოკლედ დღეს ვაპირებ, რომ რესტორანში ავღნიშნო ძალიან ვიწრო ფართო წრეში ვიტყოდი. იქნებიან ჩემი ახლობლები, რომლებიც ყოველთვის არიან ჩემ დაბადების დღეზე, ჩემი დები, დიშვილები და ჩემი დაქალი. ეს არიან ადამიანები, რომლებიც დაპატიჟების გარეშეც 15 აპრილს ჩემთან არიან ხოლმე და ამიტომ წელს გადავწყვიტე, რომ უბრალოდ შეგვეცვალა ლოკაცია და სახლში დაჯდომის მაგივრად გავსულიყავით და ცოტა კიდევ უფრო მეტად მხიარულად გაგვეტარებინა დრო. და მოკლედ აი ესე მივდივართ ისინი, ვინც ყოველთვის ვართ ხოლმე ჩემს დაბადების დღეზე. ასე ვთქვათ, ამიტომ ვამბობ ვიწრო წრეში, აი ძალიან ახლობელი ადამიანები, ოჯახის წევრები, მხოლოდ და მოკლედ აი ესე დღეს ვგულაობთ მთელი სასტავი. მოკლედ ჩვენ გავიპრანჭეთ. აი ესე მივდივართ ჩემი დაბადების დღის აღსანიშნავად. ვიღებ მალოცვებს. ნატალი გაიპრანჭა. აქეთ მარიტაც გაპრანჭულია. შენ დაფრანჭა რას ჩამოწერ? არა. და ლაშა არ არის გაპრანჭული. იმიტომ რომ მარტო გოგოშკები ვქეიფობთ დღეს. მაგრამ ძალიან საშინელი ამინდი დაგვემთხვა. აი საშინელი დღეს მთელი დღე გადაუღებლად წვიმს. ესეთი 15 აპრილი მართლა არ მახსენდება. ესეთი ამინდია მეგობრებო. ჩემი მაკიაჟი. ეხა პირველად ვნახავთ როგორი ტორტი გაგვიკეთეს. მოკლედ მე შევუფრე, ნატალი შენ გავხარ ჩემ ტორტს. ზუსტად აი ესეთი თეთრი ტორტი შევუკვეთე, აი ეს თეთრი როაცია და აი ზუსტად აი ესეთი ყვავილებით. მე დღეს აბადოჩიკი რო კეთია. ხო, ჯერ არ იციან. ეხა რომ მივალთ, ნატალის გადავუღებ მთლიანად და ნახავთ როგორ ლამაზად არის ნატალიკო. И потом похвастайся. ხა მივხვდი რომ შენ ზუსტად ტორტის ფერებში ხარ. ტორტი ვარ. ტორტი არის თეთრი ვარდისფერი ყვავილებით, თან აი ზუსტად ესეთი ყვავილებით. ვაიმე რა მაგარია. ნახოთ აბა ოღონდ თუ ეგრე გამიკეთეს როგორც მინდოდა. რა ლამაზი ტორტია. აი ესეთი ტორტია. ძალიან ლამაზია. აი ესეთი სიტუაცია, ნატალი ვერ ისვენებს და ერთი წუთი ჯერ სტუმრები მოვიდნენ და დავსხდეთ ყველა. ძალიან ლამაზი ხარ. ძალიან ლამაზი ხარ, დე მართლა. ჩემი სტუმარი ერთ-ერთი, ჩემი დაქალი თამთა. მე თან ვლოგს ვიღებ, რა თქმა უნდა.. აბა ყველას ძალიან დიდი მადლობა ჩემი დალოცვისთვის, ყველანი ძალიან მიყვარხართ. ექუნას გაუმარჯოს! ცოტას მოვწრუბავ. აო, კაი ღვინოა. შეიძლება მოწრუბვა. ხართ. რას ეტყვით თქვენს YouTube არქის გამომწერებს? და სიყვარულის დროა და მივიღეთ. აა ეხლა გაგახსენდა. სხვათა შორის მეც გილოცავთ. ბედნიერები იყავით, ჯანმრთელები, ყველაფერი კარგად იქნებოდა და ოცნებები აგსრულებდეთ მეგობრებო. ჩვენც ესე ავღნიშნავთ სიყვარულის დღეს. მომხედეთ სოფი და მარიტა. ეხლა გამოვწერე ეკატერინას ფოტოს. შენ ჩაიფიქრე. გილოცავ! იუბილარი ეხლა დაკავებულია, იმიტომ რომ იღებს ფოტოებს. მარიტაც რიგშია ფოტოების გადასაღებად, აქეთ ლუკა არ რიგში, აქეთ ლიზა არ რიგში. ჩვენი რიგია მეგობრებო. აი როგორ ვუღებ ფოტოებს. ერთი და ო, მოგიწევს და მოიცადე. მძიმე ტორტია და იუბილარი არ იმჩნევს. უკვე ნახევარი საათია უჭირავს. დაქალთანაც ფოტოებს იღებს. ძალიან ლამაზი ტორტია. აჰა. ვაუ, ლაროშესი! ვაუ! აი, ძალიან კაია. ძალიან მაგარია, კაი, კაი. ზუსტად ეგრევე, ანუ ძალიან კაი შედგა. შენ გიждეები ამ სუნამოზე? ლავია ეშვებენ ირისში. ხო. და იცი როგორ, აი ხა, აი სუნი რო აქვს, ახლა ხო უკვე რამდენიმე ხო აქვს. აი თავიდან ხო მართლა ერთ თვეს რო არ გამარტებ. გახსენე. ჟივაშისა! გახსენი, გახსენი. ზღვაზე მიდიხარ! კაბა. აბა, აი რა ლამაზი. რა ლამაზი. ეკა დაგვანახე. გაიკეთე, გაიკეთე, გაიკეთე. ხო, გოგო, რა ხდება, რა პერსტენები დავიწყე. აბა სამივე მანახეთ. ეკა, როგორ ბზინავს? აი ეკა. უკვე რაღაცა მიანახა მგონი. აუ სამივე მანახეთ. სამივე გაშალეთ. ვაუ, აბა სამი ხელინო. აი მეკა ძალიან ეფექტურია. იცი როგორ ბზინავს? ლამაზია. კაია ხო? მამა. მარტი წავარდი იმას. აუ. აი ისინი. გაწევრიანდი თქვენ კლუბში. ჩვენი სუფრა ნელ-ნელა ფინალისკენ მივდივართ. საღამო ნელ-ნელა სრულდება, ესე მხიარულ კალთზე. ასე რომ გაგრძელება იქნება საჩუქრების ანბოქსინგი. ხო, აუცილებლად დაელოდეთ საჩუქრების ანბოქსინგს. ერთ სალი ვალერიანი დალი. ისმის ანგელოზ.